27 წლის არტიომ ელიზბარიანი 8 წელია ახალქალაქის სოფელ კარტიკამიდან რუსეთში სეზონურ სამუშაოზე დადის. ახალგაზრდა მამაკაცი ოჯახს მოსკოვში სატვირთოს მძღოლად მუშაობით არჩენდა. საზღვრების ჩაკეტვის გამო არტიომი და მისი თანასოფლელი მამაკაცები კარტიკამში უსამსახუროდ დარჩნენ. Ადგილობრივი ამბობს, რომ კორონავირუსის პანდემიის გამო ბანკიდან სესხის გამოტანა მოუწია. თანხა სურსათისა და საყოფაცხოვრებო ხარჯებისთვის გამოიყენა. Ეს არის მენაკ მენჩი საზოგადოებრივი მანაცი პარკი და უკარედით ნერი და. Ბოროვედე გორჩაგა, ვორდეგელბორ გორცკა, წანოფ დუნენას ორ მედნის ანთუმვის აშხარის ედელ ჰარუ რევგავლარი. Პერნო რეშმეგინელ Evic cine, hoșmen da niki. Irand nestas rojic nere carne, că sunt coronavirus, e coronavirus, am menamis rojic carne. Mezat tari me uje sau manere utami se pagi ire carulari pogen da vedorovin cine. Voci pogne pe tirand, voci ire carularin, voci hazarlarin, sau manere bana n-am menkes kernank menk mezi paien. Hus chuni mel hus batsvia imaș chuni uje. Arten jogurte het cu cam mene, ești ala inci mas. Artiom Elizbarian ism zgavsa du mușeu robaze civian java hecim tschovrebi, sezonur sa mușeu webze damoki de buli pirebi. Regionism o sahleu baheli suple bizgan, ara, ert gerat, pinasul dahmare bazara met sa zgrebi zdroulat gahsnas dithaus. Himnadan seng tu sertu sonerul unde vașca donerul șathan care, zvorov de martic keștain seng pes micine, aș fi soram eut tasa lari para peronere, sor. Dar asta nu merge, mai dați lovi, zile de 4000 de ceașca din es, în tanul sezonului. A, hangare, ze, din ce rău. Ce încărnări ta, ce încărnări așa din? Și da, arțiun, cartoli gorți, purciului gorți. Ha, vei zic să dici. Voi zic, gherta mea urși bani în ghirni, vor să ne norit certan. E doi de că bați mi-e gal bani în ghirni. Mie, mi-e zic, de așa timp ce vreau din Ახალქალაქის მერი იური უნანიანი ამბობს, რომ ჯავახეთის მოსახლეობის პრობლემით არაერთხელ დაინტერესდა. Მუნიციპალიტეტის პირველი პირის თქმით, ამ გამოწვევის წინაშე ის უძლურია. Პანდემია არა მარტო მათ რეგიონს, არამედ მთელ მსოფლიოს შეხო. Შედეგებს კი მხოლოდ ჯავახეთი ვერ გაუმკლავდება. Საზღვრების გახსნამდე კი იური უნანიანი მოქალაქეებს ურჩევს სასოფლო სამეურნეო საქმიანობით დაკავდნენ. Იგივე პოზიცია აქვს ნინოწმინდელ პარლამენტის წევრს ქართული ოცნებიდან. სამველ მანუკიანი ამბობს, რომ საზღვრების ჩაკეტვასთან დაკავშირებით ხელისუფლების გადაწყვეტილებას ვერ შეეწინააღმდეგება. მოქმედი დეპუტატი და მმართველი პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატი აცხადებს, რომ მოსახლეობამ თავი მიწათმოქმედებით უნდა ირჩინოს. Პირებს, რომლებმაც წელს საზღვარგარეთ სეზონურ სამუშაოებზე წასვლა ვერ შეძლეს, სახელმწიფომ ერთჯერადი 300 ლარიანი დახმარება შესთავაზა. ჯავახეთში ამბობენ, რომ დარეგისტრირებულების დიდ ნაწილს თანხა ჯერ არ მიუღია. სამცხე ჯავახეთი არის რეგიონი, საიდანაც სეზონურ სამუშაოებზე ყველაზე მეტი მოქალაქე რუსეთში მიდის. 2019 წლის მიგრაციის პროფილის დოკუმენტში აღნიშნულია, რომ საქართველოს ჩრდილოელი მეზობელი ჩვენი ქვეყნისთვის კვლავ ემიგრაციის ერთ-ერთი ძირითადი ქვეყანაა. ანგარიშის მიხედვით ემიგრანტთა რაოდენობა რუსეთში 450 000-ს შეადგენს.